ახალთვალი გადავულოთ უმაღლესი საბჭოს არჩევნების შედეგებს. აჭარაში მოქმედი 348 უბნის ხმები დათვლილია. უსკომ პირველადი წინასწარი მონაცემები უკვე გამოაქვეყნა. ამ ინფორმაციის თანახმად, პროპორციული სისტემით ჩატარებულ არჩევნებში პირველ ადგილზეა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 44.91%, მეორეზე კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 29.63%. წინასწარი მონაცემების თანახმად 5%-იანი ბარიერი გადალახული აქვს ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობას და საქართველოს პატრიოტთა ალიანს. რაც შეეხება მაჟორიტარულ არჩევნებს, მაჟორიტარულ ოლქებში საუკეთესო შედეგები აქვთ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს. ექვსივე მაჟორიტარულ ოლქში, როგორც უკვე გითხარით, მეორე ტური ჩატარდება. უსკომ აჭარაში მოსახლეობის აქტივობა შეაფასა რეგიონში რეგისტრირებული 308.506 ამომრჩევლიდან არჩევანი 162.154 დააფიქსირა, რამაც მოსახლეობის საერთო რაოდენობის 52.55% შეადგინა. მინდა რომ გაგაცნოთ ინფორმაცია ასევე იმ პოლიტიკური სუბიექტების შესახებ, რომლებმაც შესაბამისი ხმების თანახმად გადალახეს 5%-იანი ბარიერი. ეს სუბიექტებია საარჩევნო ბოდი ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა 6.8%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 23.33%, ალი ქართლადურავი ლევაინაშვილი საქართველოს პატრიოტთა ალიანსი 5.33%, და ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო 24.91%. რაც შეეხება მაჟორიტარულ არჩევნებს, ხაჭარის ავტონომიური რესპუბლიკაში განლაგებულ 6 მაჟორიტარულ ოლქში ვერც ერთმა მაჟორიტარობის კანდიდატმა ვერ გადალახმა 50%-იანი ბარიერი, შესაბამისად 6-ვე მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქში უნდა ჩატარდეს არჩევნების მეორე ტური.